ხარიტონ ახვლედიანისას მე-10 წლის თავისადმი მიძღვნილი საღამო მისივე სახელობის მუზეუმში გაიმართა. შეხვედრაზე წარმოდგენილი იყო საიუბილეო სამეცნიერო კონფერენცია, რომელსაც აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები, კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები და ისტორიკოსები ესწრებოდნენ. შეხვედრა 2 საათს გაგრძელდა, ნაჩვენები იყო დოკუმენტური ფილმი ისაუბრეს მეცნიერისა და საზოგადო მოღვაწის ისტორიოგრაფიაზეც. დღეს 110 წელი შესრულდა ცნობილი ქართველი მეცნიერის, ცნობილი სამუზეუმო საქმის ორგანიზატორის, ლეგენდარული დირექტორის, ამ სიტყვის სრული და პირდაპირი მნიშვნელობით ბატონ ხარიტონ ახვლედიანისა. ეს შეხვედრა დაგეგმილი ჰქონდა მუზეუმში, რა თქმა უნდა, და შესაბამისად გეგმიურად ჩატარდა. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია არა მარტო მუზეუმისათვის, არამედ ზოგადად მეცნიერებისათვის და საზოგადოებისათვის. ხარიტონ ახვლედიანი იყო გზამკვლევი, პირველი მუზეუმის სპეციალისტი, ასე ვთქვათ, და აი ამ მუზეუმის ფაქტიურად შემქმნელი. და ამას საჭირდება შესაბამისი დაფასება და აი ამ დაფასებისათვის არის შეკრებილი დღეს ესე ვთქვათ დიდი საზოგადოება.